მოზარდის მიმართ დამამცირებელი და არაადამიანური მოპყრობისთვის დაკავებულ პოლიციელს ბრალს სავარაუდოდ დღეს წარუდგენენ, რაც აცხადებს ადვოკატი. სტიქია გარდაბანში ძლიერმა წვიმამ და სეტყვამ სოფელი ლემშვენიერა დააზარალა. კიდევ ერთხელ მოგესალმებით, მოამბეს 15 საათზე მარიამ ვაშაძე წარმოგიდგენთ. 16 წლის მოზარდის მიმართ დამამცირებელი და არაადამიანური მოპყრობისთვის დაკავებულ პოლიციელს ბრალს ოფიციალურად სავარაუდოდ დღეს წარუდგენენ. ცოტა ხნის წინ დაკავებული რუსთავის წინასწარი დაკავების იზოლატორში ადვოკატმა მოინახულა. მე შეგახსენებთ, რომ 16 წლის მოზარდი ბოლნიში სამართალდამცველებმა 2 თვის წინ ქურდობისთვის დააკავეს. ის აცხადებს, რომ პოლიციელები მისგან თანამძრახველების დასახელებას ითხოვდნენ, რადგანაც სასტიკად გაუსწორდნენ. ხათუნა გაგნიძე ჩაგვერთვება ახლა პირდაპირ ეთერში. ხათუნა, რას აცხადებს დაკავებული პოლიციელის ადვოკატი? დიახ, სანამ პოზიციას გაგაცნობ, გეტყვით იმას, რომ სულ რამდენიმე წუთის წინ დაიწყო რუსთავის პოლიციის დროებითი მოთავსების იზოლატორში დაკავებული პოლიციელისთვის ბრალის ოფიციალური წარდგენა. ადვოკატი უკვე შევიდა იზოლატორში და ეს პროცედურა მიმდინარეობს. მანამდე ადვოკატმა კიდევ ერთხელ მოინახულა მისი დაცვის ქვეშ მყოფი და წინასწარი პოზიცია გაგვაცნო, როგორც გიორგი გოგინავამ განაცხადა, დაკავებული პოლიციელი კონსტანტინე ქოჩიშვილი წარდგენილ ბრალს არ ეთანხმება და მის მიმართ განვითარებულ მოვლენებს პოლიციის დისკრედიტაცია დაფასებს, ასევე დაკავებული პოლიციის დისკრედიტაციაში და ანგარიშწორებაში ადანაშაულებს ამ საქმეზე დაზარალებულად ცნობილი 16 წლის მოზარდის ადვოკატს ფრიდონ სიხუაშვილს. არის დაკავებული საერთოდ უსაფუძვლო მტკიცებულებით, კერძოდ ერთი დაზარალებული ჩვენებით, ამოცნობით და სასამართლო სამედიცინო ექსპერტიზის დასკვნით, რაც არ არის საკმარისი დასაბუთებული ვარაუდისთვის, რომ მას ბრალად შეერაცხოს ქმედება. შესაბამისად, ის ბრალს ადანაშაულებს დაზარალებულის უფლებადამცველს გიორგი სიხუაშვილს იმასთან დაკავშირებით, რომ სხვა სისხლის სამართლის საქმეზე იცავს იმ 4 პირს, რომელიც ბრალდებულები არიან პოლიციელთა თავდასხმაში. ეს დაზარალებული, რომელიც ამ სისხლის სამართლის საქმეზე ადევს ზუსტად ამ პოლიციელებს ხელს მის მიმართ განხორციელებულ შესაძლო დანაშაულთან დაკავშირებით. ვეცდებით ჩვენ ყველანაირად სასამართლო დავარწმუნოთ ჩვენს უდანაშაულებაში. სხვა საგამოძიებო მოქმედებები ტარდება 16 წლის მოზარდის დამამცირებელი და არაადამიანური მოპყრობის საქმეზე დაწყებული გამოძიების ფარგლებში ჩვენთვის არის უცნობი. საგამოძიებო უწყებაში დამატებით კომენტარს არ აკეთებენ. შესაბამისად უცნობია, ხდება თუ არა სხვა დამნაშავე პირთა გამოვლენის მიზნით გარკვეული საგამოძიებო მოქმედებები. მე შეგახსენებთ, რომ დაზარალებულად ცნობილი 16 წლის მოზარდი დაკავებული კონსტანტინე ქოჩიშვილის გარდა სხვა პოლიციელების დანაშაულზეც მიუთითებს, რაც შეეხება ბრალის ოფიციალურად წარდგენის პროცედურას. მისი დამთავრების შემდეგ არ არის გამორიცხული, რომ რუსთავის საქალაქო სასამართლოში დღესვე იმსჯელონ აღკვეთის ღონისძიებასთან დაკავშირებულ სხდომაზე. მადლობთ ხათუნა გაგნიძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ლარის კურსი ახალ ანტირეკორდს ამყარებს. დოლარის ღირებულება უკვე 2 ლარსა და 80 თეთრს აჭარბებს. რა არის ამის მიზეზი და მოსალოდნელია თუ არა ფასების მატება? ამას სანდრო ჯუფალაკიანი გვეტყვის, რომელიც პირდაპირ ეთერში გვერდება. სანდრო, გისმენთ. დიახ, დღეს დილიდან კურსმა გადააჭარბა კიდევ ერთ ფსიქოლოგიურ ნიშნულს და დოლარის შესაძენად უკვე 2 ლარი და 80 თეთრიც არასაკმარისია. რაც შეეხება მიზეზებს და ეროვნული ბანკის პოზიციას, კობა გვენეტაძე კვლავ ამბობს, რომ მოკლევადიან ცვლილებაზე შეფასების გაკეთება რთულია, რადგან სტატისტიკური მონაცემების ნაწილი უწყებისთვის ხელმისაწვდომი იქნება მოგვიანებით, თუმცა მიზეზთა შორის სახელდება დოლარის გამყარება მსოფლიოში და ასევე თურქეთის ეკონომიკის გავლენა საქართველოზე. ფუნდამენტური ფაქტორები არის გამოჯობესებული. ცვლილი ფაქტორებიდან აღსანიშნავია ერთი, რომ ზოგადად დოლარს გამყარების ტრენდი ახასიათებს და დოლარის ინდექსს თუ დავაკვირდებით, აი ბოლო 5 წლის განმავლობაში ნახავთ ამ წლის განმავლობაში, რომ საკმაოდ მზარდია ეს ინდექსი. ამავე დროს თურქული ლირას გაუფასურება ხდება, რომელიც ლარის კურსაც გადმოეცემა. მაგრამ რადგანაც გაცვლითი კურსი და მცურავი გაცვლითი კურსი შოკის შთანთქმელ ფუნქციას ასრულებს, შეიძლება ვთქვათ, რომ სხვა თანაბარ პირობებში ასეთ გაუფასურებას შემდგომ გამყარება მოყვება.
კურსის გავლენა სამომხმარებლო ფასებზე ეს კიდევ ერთი თემაა, რაზეც კობა გვენეტაძე მისაუბრა. მისი განმარტებით ინფლაციის მაჩვენებელი შედარებით სტაბილურია საქართველოში და ფასებზე კურსის გარდა ასევე გავლენას ახდენს სხვა ფაქტორები, მათ შორის ნავთობის გაძვირება და აქციზის მომატება. ეკონომიკური სტაბილურობის დისათვის მნიშვნელოვანი არის ინფლაცია და არა გაზრდილი კურსი. საქართველოში ინფლაცია არის ზომიერ ფარგლებში. თქვენ აღნიშნეთ კიდევაც, რომ შედარებით უფრო მაღალია და წლიური ინფლაცია april's მონაცემებით 4.1% შეადგენს, მაგრამ ამავე დროს არ დაგვავიწყდეს, რომ ამ ინფლაციაში არის ერთჯერადი ფაქტორების როლი, ეს არის აქციზის გავლენა, რომელიც 1.3%-ი პუნქტია. ამავე დროს ნავთობის ფასების დაც მოხდა, რაც ასევე ეგზოგენური ფაქტორი არის, ანუ არამონეტარული ფაქტორი არის და როგორც წესი ცენტრალური ბანკები, რომლებიც ინფლაციის ტარგეტირებას ახორციელებენ, ასეთ ფაქტორებზე, ეგზოგენურ ფაქტორებზე რეაგირებას არ ახდენენ. გვენეტაძის განცხადებითვე ეროვნული ბანკის რეზერვები არის მომატებული ბოლო პერიოდში და აქედან გამომდინარე უწყება არ გეგმავს უახლოეს პერიოდში დოლარის შესყიდვას სავალუტო ბაზარზე. მადლობთ სანდრო ჯუფალაკიანი იყო. თბილისში ატმოსფერული ჰაერის დაბინძურების წყაროების შესახებ გარემოს დაცვის კომიტეტის თემატური მოკვლევის ანგარიში დეპუტატებს კახა კუჯავამ წარუდგინა. ანგარიში აღნიშნულია, რომ აუცილებელია სახელმწიფო უწყებებს შორის გაუმჯობესებული კოორდინაცია და საკითხისადმი ერთიანი ეროვნული მიდგომის ჩამოყალიბება. ანგარიში მთლიანობაში 40 რეკომენდაციაა სხვადასხვა უწყების მიმართ. ამ რეკომენდაციის კუთხით მითითებულია კონკრეტული ვადები, ძირითად პრობლემად კი ანგარიში ავტოტრანსპორტის გამონაბოლქვი და სამშენებლო მტვერის სახელდება. ჩვენს ქვეყანაში არ ვიცი მე კურსასმენები დაგვირიგეთ წესიერად მოусმინოთ მე განსაკუთრებით ზაფხული მოდის და ზოგადად დატენიანების პრობლემა მოადგენს ჩინოვნიკი რომელთა მანქანებზეც და საწვავზეც უამრავი თანხები იხარჯება და ასევე ბუნებრივია ეს ჯიპები გარემოს დაცვის კუთხითაც ზიანს აყენებს ჩვენს ქალაქს არა მხოლოდ ჩვენს ეროვნულ ბიუჯეტს რა არის თქვენი მოლოდინი იმასთან დაკავშირებით რომ ჩინოვნიკებით შეძლებენ რომ დათმონ თავიანთ პრივილეგიები როგორ დავამკვიდრებთ იმ პრაქტიკას შემდგომ როგორ განვახორციელოთ ზედამხედველობა თავრობის მხრიდან აი ამ ანგარიშების და რეკომენდაციების უпростоრად შესრულებაზე რაღაცა ესეთი გრაფიკივით რო იყოს იმიტომ რომ შეუძლებელია ხა 3 თვეში ყველა ორგანიზაცია რომელსაც ჩვენ რეკომენდაციით მიმართავთ ამას ვერ გაკეთებთ და გამოვყოთ უფრო აქტუალური რა არის და უფრო შესაძლებელი რა არის ჩვენ რეკომენდაციის მიმღებს ვეუბნებით ან შეასრულებ რეკომენდაციას, ან ახსნი რატომ ვერ ასრულებ. ჩვენ რასაც ვთხოვთ რეკომენდაციაში, მოვითხოთ რეკომენდაციაში. ეს არის შემუშავებული იქნას გეგმა, რომელიც იქნება ვადებში გაწერილი და ფინანსური გათვლებით, თუ რა ნაბიჯების გადადგმას აპირებენ, რა ვადებში და რა შედეგის მომტანი იქნება ეს. პარლამენტის ვალდებულება არის ზედამხედველობის ფუნქცია გამოვიყენოს სწორად და კომიტეტი ნამდვილად იქნება ამ კუთხით მოწოდების სიმაღლეზე, რომ მოითხოვოს ყველა ამ ვადის შესრულება. ყველაზე ბოლოს ვისაც უნდა მოვთხოვოთ, ალბათ მოსახლეობა არის, რომ გადავიდნენ ეკოლოგიურად სუფთა მანქანებზე უნდა მოხდეს შეფასება რეალურად და ადეკვატური რაღაც ციფრის მიღება თუ რა არის რეალური რაოდენობა ავტოპარკის რომელიც ჭირდება ადმინისტრაციულ უწყებებს ministris მოადგილეები გვესმის განგარკვეული დეპარტამენტის უფროსებს მაგრამ ყველა სამართლოს უფროსაც რომ მანქანა ყავდეს არ თვლი რომ სწორია სტიქია გარდაბანში ძლიერი წვიმისა და სეტყვის გამო სოფელი ლემშვენიერაში 20 ოჯახი დააზარალდა. განადგურებულია მოსავალიც. დეტალებით რუსუდან ლოლაძე ჩაგვართვება. დიახსტიქიის შედეგებს ამ დრომდე ებრძვიან სოფელ ლემშვენიერაში ძლიერმა წვიმამ და სეტყვამ გამოიწვია სოფელში დიდი ნიაღვარი ამ ნიაღვარმა კი თქვენ შეგიძლიათ ჩემს უკან კადრშიც ნახოთ გადაანგრია ჯებირები და ეს დიდი ნიაღვარი და წყალი შევარდა საცხოვრებელი სახლის სარდაფებსა და პირველ სართულებზე ძირითადად დაზიანებულია სარდაფები პირველ სართულებზე მოსახლეობას განადგურებული აქვს ტექნიკა ასევე ჩვენმა
გადამღებმა ჯგუფმა გადაიღო დახოცილი პირუტყვი, დახოცილია როგორც მსხვილფეხა, ასევე წვრილფეხა პირუტყვი და ძირითადად განადგურებულია საკარმიდამო ნაკვეთები, ასევე ხეხილი. ძლიერი წვიმის გამო ასევე დაზიანდა რამდენიმე ავტომობილი სოფელში და ადგილობრივები დახმარებას ითხოვენ. აქ უკვე იმყოფება ზარალის დამთვრელი კომისია, ჩვენ ვესაუბრეთ კომისიის წევრებს, ისინი ამბობენ, რომ დღის განმავლობაში მოხდება ზარალის აღწერა, შემდეგ მოხდება მისი დათვლა და ადგილობრივი ხელისუფლება შეეცდება, რომ მაქსიმალურად დაეხმაროს მოსახლეობას. წამოვიდა წვიმა თავიდან ცოტა. მე ტიტილებს დაუწყდევნა და სანამ ტიტილებს დაუწყდები, წამოვიდა აი დამბასავით გავაკეთეთ და ის გაარღვია და იმ ხელა წყალი მოდიოდა, რომ მე თავს უშველე რა, ტიტილებს დავანებე თავი და შევარდი სახში, ავედი. ეს მანქანა აეკ იდგა, წამოიღო, შემოვაგდო აქ, ის მანქანა აეკ იყო, იმ ხელა წყალი იყო. ეს არის სეტყვა, რომელიც წამოვიდა ნიაღურის სახით და ძალიან დიდი სტიქია სარდაფისავსეა, სეტყვით, წყლით. ჯერჯერობით ვერ ხერხდება ამოტუმბვა, იმიტომ რომ საკმაოდ სქელი მასაა, ასევე განადგურებულია ვენახი, ხეხილი, როგორც ხედავთ, დაიტბორა როგორც ცხოველების ადგომები, ასევე დაიხოცა კიდევაც. მე და პატარა გოგო მარტო ვიყავით სახში, კაცები არც ერთი არ იყვნენ სახში. უცბად აი ასე 5 წუთში შემოვიდა. წყალი შემომინგრია ეს. მე და ნინი, ჩემი პატარა გოგო მაგიდაზე ამიყვანე. შემეშინდა. მე მინდოდა გავალ მეთქი, მაგრამ ასე ჩამეკიდა, კარი ვერ ვაღებდი. ყველაფერი გამიფუშდა, საერთოდ არაფერი, ყველაფერი გადაყირებული და ეს იყო. კარები ისიც ჩამიტეხა, ესეც და ისიც სამივე კარი ჩატეხილია. დაიწყო უკვე დათვალიერება კომისიასთან ერთად, ეს ჩვენთვის ჯერ პირველი ოჯახია, აქ ყველაფერი დაფიქსირებულია ჩვენ კომისიის მიერ. საერთოდ დათბორილია სახლი, სარდაფი, საქარავნო მიზეზის ნაკვეთი, აუცილებლად იქნება მერის მიერ შესაბამისი კომპენსაცია. როგორც გითხარით, საცხოვრებელი სახლის სარდაფები და ეზოები ამ დრომდე სავსეა სეტყვით და იმ შლამით, რომელიც მთიდან ჩამოვიდა ძლიერი წვიმის გამო, ადგილობრივი მოსახლეობა საკუთარი ძალებით ცდილობს ამ ქვაღორღისგან და შლამისგან საკუთარი სახლების გაწმენდას. ძლიერი წვიმის გამო, სტიქიის გამო შეწყვეტილი იყო სოფელში ბუნებრივი აირის მიწოდება, რომელიც რამდენიმე საათის წინ აღდგა. რუსტალოლაძე საუბრობდა მოამბის ეთერში. გორის მუნიციპალიტეტის სოფელ ნაწრეთში ცოლ-ქმარი გარდაცვლილი იპოვეს მიზეზი სავარაუდოდ ბუნებრივი აირის გაჟონვა. ადგილზე ექსპერტ-კრიმინალისტები და კომპანია სოკარ ჯორჯიას წარმომადგენლები მუშაობენ. შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსის 240 პრიმამუხლის მესამე ნაწილით მიმდინარეობს, რაც ელექტროენერგიის, გაზის, ნავთობისა, ნავთობპროდუქტების ობიექტზე უსაფრთხოების წესების დარღვევას გულისხმობს, რასაც მოყვა 2 ან მეტი ადამიანის სიცოცხლის მოსპობა. დილის დრო გამოვედი, გორში მივიდიოდი და მოდიოდა კრიმინალური პოლიციის მანქანა. ვიკითხე რა შეამეთქი საქმე, მეგობარი და რაღაც სასწრაფოც კი დავინახე, რომ მოუტრიალდი. უკვე მე მეთხრეს, ზოგი გაზს აბრალებს. მე გაზი მგონი ალბათ, სხვა ეს მასწავლებელი რომელიც იყო პედაგოგი, ფიზკულტურის მასწავლებელი იყო. თავი დღეში წნევაც არ გაუზო, მე ესეთი ჯანმრთელი კაცი იყო. მომავალი კვირიდან ენერგოომბუდსმენი საინფორმაციო კამპანიას იწყებს. სალომე ვარდიაშვილის განცხადებით, პირველ რიგში თბილისში, შემდეგ კი მთელი ქვეყნის მასშტაბით საინფორმაციო შეხვედრები გაიმართება მოსახლეობასთან. მათ დაურიგდებათ საინფორმაციო ბუკლეტები, რის საშუალებითაც მიიღებენ ინფორმაციას თუ როგორ უნდა მოიხმარონ ბუნებრივი აირი და რა წესები უნდა დაიცვან უსაფრთხოების მიზნით. ენერგოომბუდსმენის თქმით, კამპანია ცნობიერების ამაღლებას ემსახურება. ფიქრობთ, რომ მხოლოდ საკანონმდებლო ცვლილებები, რეგულაციები და აკრძალვები თუნდაც სანქციები ვერაფერს გვიშველის, იმიტომ რომ საქმე გვაქვს სიცოცხლესთან. ჩვენ ვიწყებთ ახლა კამპანიას გაუფრთხილდი სიცოცხლეს, რომელიც იქნება ყველა ადამიანისთვის საგანმანათლებლო დონის კამპანია იმასთან დაკავშირებით, როგორ უნდა მოიქცეს ის ბუნებრივ გაზთან მიმართებაში. ვინაიდან ბუნებრივი გაზი არის ძალიან საშიში აირი, ის არის მხუთავი აირი, კლავს პირდაპირ ჩვენს ჯანმრთელობაზე და სიცოცხლეზე მოქმედებს.
ჭავჭავაძის გამზირის რეაბილიტაციის გამო ვარაზის ხევიდან ატენის ქუჩამდე ავტოტრანსპორტის მოძრაობა დღეიდან შეიზღუდება. მის შესახებ დედაქალაქის მერმა თბილისის მთავრობის ხტომაზე განაცხადა. როგორც კახაკალაძემ აღნიშნა, ჭავჭავაძის გამზირის რეაბილიტაცია საკმაოდ მასშტაბური და საჭირო პროექტია. პროექტის ფარგლებში დაგეგმილია მიწისქვეშა კომუნიკაციებისა და გზის საფარის შეცვლა, ასევე დამონტაჟდება თანამედროვე ტიპის განათებები, მოეწყობა საფეხმავლო ბილიკები და ავტობუსის ზოლები. საპილოტო პროექტის ფარგლებში კი ჭავჭავაძის გამზირზე ურნები მიწის ქვეშ ჩავა. ჭავჭავაძის გამზირის რეაბილიტაცია 15 მილიონი ლარი ხდება. დღეს საღამოდან უკვე კონკრეტულ ლოკაციაზე შეიზღუდება მოძრაობა. კონკრეტულად ეს არის ვარაზის ხევიდან პიქსელის შენობამდე. გუშინდელმა დღემ კიდევ ერთხელ გვაჩვენა თუ რამდენად მძიმე მდგომარეობა გვაქვს ჩვენ ქალაქში მიწისქვეშა ინფრასტრუქტურის თვალსაზრისით და ამიტომ ჩვენ კიდევ ერთხელ დავრწმუნდით, რომ სადაც შევდივართ სარეაბილიტაციო სამუშაოების კუთხით, იქ ფუნდამენტურად უნდა განვახორციელოთ ცვლილებები. ვიცით, არ არის მარტივი ეს პროცესი, თუმცა აუცილებელია ჩვენი რაიონის მაცხოვრებლებისთვის და ასევე ქალაქისთვის, რომ 6 თვეში მივიღოთ რეაბილიტირებული ჭავჭავაძის გამზირი, სადაც როგორც იცით, ბატონმა მერმა უკვე დაანონსა, რომ იქნება სავალი ბილიკები რეაბილიტირებული, იქნება ნაგვის ურნები მიწის ქვეშ მოთავსებული და იქნება ავტობუსის ზოლები ცალკე გათვალისწინებული. თბილისში ზონალური პარკირება 1 ივლისის ნაცვლად 1 აგვისტოდან ამოქმედება. მის შესახებ დედაქალაქის მერმა განაცხადა. მისი განმარტებით, გადავადების მიზეზი ახალი ავტობუსებია, რომლებიც სრულად თბილისში აგვისტოს თვიდან გამოსვდებიან. კახაკალაძეს იმედი აქვს, რომ ახალი ზონალური პარკირების წესის ამოქმედების შემდეგ მოქალაქეები ავტომობილებით გადაადგილებაზე უარს იტყვიან და საზოგადოებრივი ტრანსპორტით ისარგებლებენ. საპილოტო პროექტის ფარგლებში თავდაპირველად პარკირების ახალი წესი კოტე-აფხაზის ქუჩასა და აბანათუბნის ტერიტორიაზე ამოქმედება. რომ ჩვენი გადაწყვეტილი იქნება მომდევნო. მისი ამოქმედება დაგეგმილი იყო 1 ივლისიდან, თუმცა როგორც გითხარით, რადგან ჩვენ გვინდა რომ ყველა ავტობუსი ადგილზე იყოს და შემდეგ პარალელურად მოხდეს ამ რეფორმის განხორციელება, შესაბამისად მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ 1 ივლისის ნაცვლად ზონალური პარკირება ამოქმედეს 1 აგვისტოდან. ეს არის საპილოტო პროექტი, ჩვენ გვაქვს კონკრეტული ქუჩები გამოყოფილი, სადაც ამ პროექტს განვახორციელებთ. ეს არის კოტე-აფხაზის ქუჩა, ყოფილი ლესელიძე და ასევე აბანო-თუბანში. ამ კონკრეტულ ლოკაციებზე იქნება პირველ ეტაპზე განხორციელებული ეს რეფორმა. მუხიანში რადიოქარხნის ტერიტორიაზე სარეკრეაციო სივრცისა და ახალგაზრდული ცენტრის მოწყობის მიზნით მერია ინტერესთა გამოხატვას აცხადებს. მუხიანში მოსაწყობი კულტურული ცენტრის კონცეფცია მერიამ კომპანია ძლიერთან ერთად უკვე შეიმუშავა და ახლა დედაქალაქის მთავრობა ინვესტორს ეძებს. პროექტის საინვესტიციო ღირებულება თბილისის მერის თქმით დაახლოებით 20 მილიონი ლარია. კახაკალაძე დარწმუნებულია, რომ კერძო სექტორი ახალი პროექტით დაინტერესდება და რადიოქარხნის ტერიტორია მალე ახალგაზრდულ ცენტრად გადაიქცევა. ეს გახდება თბილისში ერთ-ერთი მიზიდულობის ცენტრი, საკმაოდ საინტერესო პროექტია და დღეს უკვე ვაცხადებთ ინტერესთა გამოხატვას ზუსტად იმ კონცეფციით, რომელიც კოლიერსის და ჩვენი ერთობლივი მუშაობის შედეგად იქნა გაკეთებული. ინვესტიცია დაახლოებით 20 მილიონი იქნება, ცოტა მეტი ამ პროექტის განხორციელებისათვის. ჩვენ არაერთი შეხვედრა გვქონდა ბიზნეს სექტორთან, რომელსაც წარუდგინეთ ჩვენი ხედვა ამ პროექტთან დაკავშირებით და დარწმუნებული ვარ, ძალიან დიდი იქნება ინტერესი. სიღნაღის მუნიციპალიტეტის 2 სოფელში ქვემო მაჩხანსა და ზემო ბოდბეში საბავშვო ბაღების საღვთელო ჯგუფის ოთახის ჭერი ჩამოვარდა. მომხდარის შედეგად არავინ დაშავებულა. თაბაშირ მუყაოს ჩამოვარდნილი ჭერი დილით ბაღში მისულმა პედაგოგებმა სასწავლო პროცესის დაწყებამდე ნახეს. აღნიშნულ საბავშვო ბაღებში სწავლის პროცესი დროებით შეჩერებულია. კომპანიამ, რომელმაც აღნიშნული ბაღები 2016 წელს ააშენა, ადგილზე უკვე დაიწყო სარეაბილიტაციო სამუშაოები. ყოველ შემთხვევაში მე მივცემ და თუ მოასწრებ დილის 9-ის ნახევარზე დამლაგებელი რომ მობძანდა, ნახა რომ ჭერი იყო ჯგუფის ოთახის ჩამონგრეული. შევატყობინა ყველა ზემდგომ ორგანოებს და კომპანია მათ რომ გაიგო თანახმა და უკვე გაასუფთავეს, გამოიტანეს და ხვალიდან შეუდგებიან რემონტს. იტყობა რა ვიცი, არასწორად იყო გაკეთებული და სხვა ჭერი იყვნენ შემოწმებაზე და ყველა ყარათ არის გაკეთებული.
მიხეილ სააკაშვილისთვის უკრაინის მოქალაქეობის დაბრუნების საკითხის გამოხმაურებები მოყვა საქართველოს საკანონმდებლო ორგანოში. საპარლამენტო უმრავლესობის წევრების განცხადებით, მოქალაქეობის დაბრუნება სამართლებრივი საკითხია და ეს არის კონკრეტული ქვეყნის, ამ შემთხვევაში უკრაინის გადასაწყვეტი. მამგამდინარაძის განცხადებით, აღნიშნული საქართველო-უკრაინის პარტნიორულ ურთიერთობებს ხელს ვერ შეუშლის. ოპოზიციაში კი ამბობენ, რომ უკრაინის პრეზიდენტის გადაწყვეტილება სამართლიანია. მიხეილ სააკაშვილის დაბრუნება უკრაინაში ერთი ძალიან მნიშვნელოვანი გზავნილია თავად უკრაინის ახალი პრეზიდენტის მიერ ევროპული და მსოფლიო თანამეგობრობისათვის ის რომ ის აფასებს მიხეილ სააკაშვილის რეფორმატორულ გამოცდილებას და უკრაინა დაადგება საქართველოს რეფორმების გზებს. სააკაშვილისთვის მოქალაქეობის ჩამორთმევა ის გამონაკლისის შემთხვევა იყო, როცა იმდენად აშკარა უსამართლობას ჰქონდა ადგილი, არა აქვს მნიშვნელობა ის მოწონს სააკაშვილის არა რომ ამაზე პოზიციის დაფიქსირება, მithom როცა ის საქართველოს პრეზიდენტი იყო პრინციპის საკითხი და ამიტომ კარგია, რომ ჩვენ მეგობრულ უკრაინაში ეს პრობლემა აღმოიფხვრა და მას მოქალაქეობა დაუბრუნდეს. ეს საკითხი არის იმ შემთხვევაში სამართლებრივი საკითხი, იმ ქვეყნის გადასაწყვეტი სამართლებრივ ჩარჩოებში, როგორც ჩანს ამ კონკრეტული გადაწყვეტილებისას მიიჩნიეს, რომ სამართლებრივი ნორმები იყო იმგვარად მაშინ დარღვეული, რომ უფრო სწორი იქნებოდა ასეთი გადაწყვეტილების მიღება, ეს მათი საქმეა. ყოველ შემთხვევაში მე ერთი რამ ვიცით, რომ უკრაინა არის იყო და აუცილებლად იქნება ყოველთვის ჩვენი სტრატეგიული პარტნიორი ქვეყანა და ახლო მეგობარი ქვეყანა. ბარსელონაში ძარცვის ბრალდებით საქართველოს 3 მოქალაქე დააკავეს. 20, 26 და 25 წლის მამაკაცები ძარცვის 22 სხვადასხვა ეპიზოდში არიან ეჭვმიტანილები. კატალონიის სამართალდამცავი უწყების ინფორმაციით, ყველა შემთხვევა მსარია სანდ-გერვასის რაიონში მოხდა და ხელწერით ერთმანეთს გავს. კერძოდ, მძარცველები სამიზნედ ირჩევდნენ ისეთ ობიექტებს, რომელსაც შუშის ავტომატიზირებული კარი აქვს და შესაღწევად მინიმალური ძალისხმევაა საჭირო. გაძარცულ ობიექტებს შორის სილამაზის სალონები, საცხობები, ესთეტიკური ცენტრები, რესტორნები, აფთიაქები და წიგნის მაღაზიებიცა. ეჭვმიტანილების იდენტიფიცირება სათვალთვალო კამერების საშუალებით მოხდა. სამივე დაკავებული სასამართლოს წინაშე წარდგენის შემდეგ გირაოს ანსლოდ გაათავისუფლეს. ნაციონალური მოძრაობის წევრმა თინა ბოკუჩავამ გამოძიების დაწყების მოთხოვნით საქართველოს გენერალურ პროკურატურას განცხადებით მიმართა. ბოკუჩავა უწყებისგან იმ პირების დასჯას ითხოვს, რომლებმაც მას 19 მაისს ზუგდიდში მეცხრე საარჩევნო უბანი დაატოვებინეს. ნაციონალური მოძრაობის წევრი აცხადებს, რომ მას თავისუფლება უკანონოდ აღუკვეთეს, რაც სისხლის სამართლის დანაშაულია. ბოკუჩავა ამ შემთხვევაში მონაწილე პირების ვინაობასაც ასახელებს. ვითხოვთ, რომ დაუყოვნებლივ დაიწყოს სისხლის სამართლებრივი დევნა იმ პოლიციელების მიმართ, რომელთაც გადაამეტეს უფლებამოსილება 19 მაისს ზუგდიდში საარჩევნო უბანზე ნომერ 9-ზე და მოახდინეს ჩემთვის უკანონოდ თავისუფლების შეზღუდვა. ეს ისჯება კანონით და ჩვენ მოვითხოვთ, რომ დაუყოვნებლივ სისხლის სამართლებრივ დევნაში მიეცნენ ეს ადამიანები. დონალდ ტრამპის მხარდამჭერებმა საკუთარი ხარჯებით ამერიკა-მექსიკის საზღვართან კედლის მშენებლობა დაიწყეს. ამერიკის შეერთებული შტატების სამხედრო საჰაერო ძალების ვეტერანმა ბრაიან კოლფეიჯმა ამის ამსახველი ფოტო და ვიდეო მასალა სოციალური ქსელის საკუთარ გვერდზე გაავრცელა. მშენებლობის დაწყება ბოლო 1 წლის განმავლობაში წარმოებული კამპანიის საშუალებით შეგროვებული 22 მილიონი დოლარით მოხერხდა. ამერიკამ ვეტერანმა ამერიკისა და მექსიკის საზღვარზე კედლის აშენებისთვის კამპანია მას შემდეგ წამოიწყო, რაც კონგრესმა დონალდ ტრამპის გადაწყვეტილებას კედლის აშენებაზე წინააღმდეგ გაუწია. შეგახსენებთ, რომ ცოტა ხნის წინ კალიფორნიის ფედერალურმა სასამართლომ საზღვართან კედლის აშენებისთვის გამოყოფილი თანხის გამოყენება დროებით აკრძალა. ევროპარლამენტის არჩევნების დროს ბრექსიტმა ევროსკეპტიკოსების წინააღმდეგ ვაქცინის როლი შეასრულა. ამის შესახებ ევროპული საბჭოს პრეზიდენტმა დონალდ ტუსკმა ბრიუსელში ევროკავშირის ლიდერების შეხვედრის შემდეგ განაცხადა. მისი თქმით, ევროპელებმა დაინახეს თუ რას ნიშნავს ბრექსიტი რეალურად და ამიტომ ევროპარლამენტის არჩევნებზე ხმების უმრავლესობა კვლავ პროევროპულმა პარტიებმა მიიღეს. ევროკავშირის ლიდერების განსახილველი მთავარი თემა ევროკავშირის ინსტიტუტების ხელმძღვანელების შერჩევის პროცესი იყო. როგორც შეხვედრის შემდეგ გამართულ პრესკონფერენციაზე დონალდ ტუსკმა განაცხადა, ევროკავშირი ავტომატურად არ მიიღებს ევროპარლამენტის მიერ წარდგენილ კანდიდატებს. ამავე დროს ევროპული საბჭოს პრეზიდენტმა აღნიშნა, რომ მისი პირადი ამბიცია ევროკავშირის ინსტიტუტების ხელმძღვანელების თანამდებობების ნახევარი მაინც ქალებმა დაიკავონ. ეჭვი არ მეპარება, რომ ერთ-ერთი მიზეზი იმისა, თუ რატომ მისცა ხმა ამ კონტინენტის მოსახლეობამ პროევროპულ უმრავლესობას ბრექსიტია. ევროპელებმა დაინახეს თუ რას ნიშნავს ბრექსიტი პრაქტიკაში და შესაბამისი დასკვნები გამოიტანეს. ბრექსიტი იყო ვაქცინა ანტიევროპული პროპაგანდისა და ყალბი ახალი ამბების წინააღმდეგ.
ჩეხეთში ხელისუფლების წინააღმდეგ დემონსტრაცია გაიმართა ქალაქ ბრნოს ცენტრალურ ნაწილში. შეკრებილმა ათასობით აქტივისტმა პრემიერ-მინისტრ ანდრეი ბაბიშის გადადგომა მოითხოვა. სამართალდამცავი უწყების ცნობით ჩეხეთის სიდიდით მეორე ქალაქში 3000-მდე აქტივისტი გამოვიდა ბაბიში ციხეში. ასეთი იყო აქციების მთავარი ლოზუნგი, რომლებიც ბრნოსთან ერთად ბუნზენში, ოსტრავასა და ლიბერეცშიც გაიმართა. ჩეხეთში პრემიერის წინააღმდეგ დემონსტრაციები უკვე მეხუთე კვირა იმართება. აქციების მიზეზი ანდრეი ბაბიშის გარშემო აგორებული კორუფციული სკანდალია. გამომძიებლების ინფორმაციით, ბაბიშმა 2007 წელს საკუთარი ჰოლდინგის სასარგებლოდ უკანონოდ მიიღო 2 მილიონი ევროს ოდენობის ევროკავშირის სუბსიდიები. აღნიშნული სუბსიდიები კი მცირე ბიზნესისთვის იყო განკუთვნილი. ამერიკის შეერთებული შტატები რუსეთის მიერ სირიაში განხორციელებულ ავიაიერიშებს ვითარების უგუნურ ესკალაცია დაფასებს. აღნიშნული განცხადება ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტის პრეს-სპიკერმა გაავრცელა. მორგან ორდაგუსის განმარტებით სირიის სამთავრობო ძალებისა და რუსეთის მიერ ჩრდილოეთ სირიაში განხორციელებული შეტევების შედეგად 200-ზე მეტი მშვიდობიანი მოქალაქე დაიღუპა. ბოლო პერიოდში სირიის სამთავრობო ძალების მიერ განახლებული იერიშები ასადის რეჟიმსა და მის მოწინააღმდეგეებს შორის ომში 2018 წლის ზაფხულის შემდეგ ყველაზე მასშტაბური ესკალაცია. საუდის არაბეთის კოალიციამ იემენში ამბოხებული ჰუსიტების პოზიციებზე ავიაიერიში განახორციელა. ამის შესახებ ტელევიზია ალ-არაბია იუწყება. როგორც ცნობილია, დედაქალაქ სანაში განხორციელებული თავდასხმის სამიზნე შიიტი ჰუსიტების შეერაღების საწყობი იყო, რომელიც დედაქალაქის ჩრდილო ნაწილში ალ-დულამის ავიაბაზაზე იყო განთავსებული. იემენში სამოქალაქო კონფლიქტი 2014 წლის შემდეგ მიმდინარეობს. ქვეყნის მთავრობას საუდის არაბეთი და მისი კოალიცია უჭერს მხარს. ამბოხებულ შიიტ ჰუსიტებს კი შიიტური ირანი ეხმარება. მარიანტო ომს ამ დრომდე ასობით ათასი ადამიანი შეეწირა. ქვეყანა კი ჰუმანიტარული კატასტროფის ზღვარზეა. ამერიკაში ტორნადომ ამჟამად კანზასის შტატს გადაუარა. ქარბურბალოს შედეგად 12 ადამიანი დაშავდა. დაღუპულების შესახებ ცნობა ჯერ არ ვრცელდება. დაზიანებული ათობით საცხოვრებელი შენობა. რამდენიმე დასახლება კი ელექტროენერგიის გარეშე დარჩა. ქვეყნის ჩრდილო-დასავლეთში მდებარე შტატში თითქმის 20 ტორნადო დაფიქსირდა. ამასთან ერთვოდა ძლიერი წვიმა. ბოლო 2 კვირის განმავლობაში ამერიკის შეერთებულ შტატებს 300-ზე მეტი ტორნადო დაატყდა თავს. ოჰაიოში, ინდიანაში, კანზასსა და პენსილვანიაში ქარბურბალების შედეგად საერთო ჯამში 1 ადამიანი დაიღუპა, 130-ზე მეტი კი დაშავდა. რთული პირობების გამო რამდენიმე რეგიონი იძულებული გახდა სასწავლო წელი ნაადრევად დაესრულებინა. მალაიზიის ხელისუფლება იმპორტირებულ საყოფაცხოვრებო ნარჩენებს უკან ამერიკასა და ევროპაში გაგზავნის. ამის შესახებ აზიური ქვეყნის გარემოს დაცვის მინისტრმა იობიინმა განაცხადა. 4 ტონამდე საყოფაცხოვრებო ნარჩენი ძირითადად ევროპასა და ამერიკაში გამოყენებული პლასტმასის ნივთებს შეადგენს. ისინი მალაიზიაში დაახლოებით 14 ქვეყნიდან მოხვდა. მათ შორის არის ამერიკის შეერთებული შტატები, კანადა, დიდი брიტანეთი, საფრანგეთი, იაპონია და ავსტრალია. მალაიზიის გარემოს დაცვის მინისტრის განმარტებით იმპორტირებული საყოფაცხოვრებო ნარჩენების დიდი ნაწილი მათ ქვეყანაში არა ლეგალური გზით მოხვდა. ისინი იმ გადამამუშავებელმა კომპანიებმა შეისყიდეს, რომლებსაც მუშაობის ლიცენზია არ აქვთ. მსგავს ხერხს მალაიზიამ რამდენიმე კვირის წინაც მიმართა, როდესაც ესპანეთიდან იმპორტირებული საყოფაცხოვრებო ნარჩენების 5 კონტეინერი კვლავ ესპანეთში დააბრუნა. ჯეფ ბეზოსის ყოფილი მეუღლე აცხადებს, რომ განქორწინების შემდეგ მიღებული 27 მილიარდი დოლარის ნახევარს ქველმოქმედებაში დახარჯავს. კომპანია ამაზონის დამფუძნებლის ყოფილი მეუღლის მაკენზი ბეზოსის განცხადებით, მას არაპროპორციული ოდენობის თანხა აქვს, ამიტომ შეუძლია გააზიაროს. ამ ხერხით მაკენზი ბეზოსმა უორენ ბაფეტის და ბილ გეიტსის ქმედება გაიმეორა. მსგავსი კამპანია მაიკროსოფტის დამფუძნებელმა ბილ გეიტსმა და ინვესტორმა უორენ ბაფეტმა წამოიწყეს, მათ ქონების ნახევარი ქველმოქმედებაში დახარჯეს და მსგავსი ქმედებისკენ სხვა მილიარდერებსაც მოუწოდეს. მომდევნო წლებში კი ამ სიას არაერთი პირი შეუერთა. მათ შორის იყვნენ სოციალურ ქსელ Facebook-ის დამფუძნებელი მარკ ზუკერბერგი და მისი მეუღლე. გლობალური ფონდის აივ ინფექციის შიცის პროგრამის ავტოპარკი განახლდა. 16 ავტომობილი პროგრამის განმახორციელებულ დაწესებულებებს გადაეცათ. ახალი ავტომობილები მთელი ქვეყნის მასშტაბით გადანაწილდება. შიცის პროგრამის განმახორციელებელი ცენტრები 16 ქალაქში მდებარეობს. მობილური ჯგუფები კი მომსახურებას 55 დაბასა და ქალაქს უწევენ. განახლებული ავტოპარკი მედიკამენტებისა და სამედიცინო სერვისის მიწოდებას usrunelqops.
მათი გამოყენება მოხდება მედიკამენტების მიწოდებისთვის, ასევე მობილური ბრიგადების მუშაობის გააქტიურებისთვის და იმისთვის, რომ ზოგადად სერვისი მივიდეს პაციენტთან უფრო ახლოს და მათ არ მოუხდეთ გადაადგილება დიდ მანძილზე. ეს ხელშეუწყობს უფრო ადრეულ ეტაპზე ინფიცირებულების გამოვლენას, ადრეულ ეტაპზე მათ ჩართვას მკურნალობაში. ეს თქვათ დამატებითი, ასე ვთქვათ, ინექცია ჯანდაცვის სისტემაში ამ 16 მაღალი გამავლობის ავტომობილის სახით ვფიქრობთ, რომ ჩვენს ჯანდაცვის სისტემას კიდევ უფრო ეფექტურს გახდის. და გამოშვების ბოლოს ბიზნეს პარტნიორის ანონსის დროა. გადაცემის მთავარ თემებს ნიკა მუგბანიანი გაგვაცნობს. ნიკა, მოგესალმებით და გისმენთ. მარიამ, გამარჯობა. მოამბის შემდეგ, რა თქმა უნდა, ბიზნეს პარტნიორშიც ვისაუბრებთ ლარის კურსზე და გავიგებთ, როგორ აფასებს ეროვნული ბანკის პრეზიდენტი ეროვნული ვალუტის გაუფასურებას. ასევე გეტყვით, როგორ აფასებს ფინანსური სტაბილურობის კომიტეტი ქვეყნის ფინანსური სისტემის მდგრადობას გარე შოკების მიმართ. გეტყვით, რატომ ჩამოვიდნენ ქვეყანაში ისრაელიდან სილიკონ ვადის წარმომადგენლები და გადაცემის მეორე ნაწილში კი ვისაუბრებთ პროექტზე და წარმომადგენლობაზე, რომელიც საქართველოში გუშინ გაიხსნა და გავიგებთ, რა გეგმები აქვს პროექტების მართვის ინსტიტუტის წარმომადგენლობას საქართველოში. რამდენიმე წუთში ეთერში ვართ, ასე რომ დარჩით პირველ არხზე და უყურეთ ბიზნეს პარტნიორს. დიდი მადლობა ნიკა, მოამბე კი ამ დროისთვის დასრულებულია. მე გემშვიდობებით თქვენ დღის სიახლეებს გაეცანით ერთი ტივიჯიზე.